ქალაქში არსებულ ერთადერთ მიწისქვეშა გადასასვლელში დასუფთავების მორიგი პროცესი დაიწყო. თუმცა რამდენი დღე ანკვირა დაეტყობა მას მერიის კეთილმოწყობისა და დასუფთავების სერვის ცენტრის თანამშრომელთა ხელი ძნელი სათქმელია, რადგან სიტუაცია, რომელიც იქ არის, ჩვენივე თანაქალაქელთა დაუდევრობის შედეგია. ჩვენი ხელა მოძრაობა არის ვერ გადის ადამიანი და ჩვენი მაეთ გავით. Every sargeblos. At that shirt, my girl, basulari, sargeblos. Who promised to sub tower, you go shit, who got a series. Mitzis Kosha got a sassuli satire of the Saubro Benisinis, Mitzmatikamo and Ebis outsilib Lobistinashi, Artam Garatunzak, Argaditis, Ramdena, Dusap twice, Mokala Kabis twist. Chilebeliam, outsilib, Ukurebe, Gadadia, Akit Gadadia, Akit Gadadia, now Kesk, Eridebia, Gadasasas. Ik alba dabin durebuli ami ars gausulori gar qopilor da alba timito eridebia khalkhs da vits. Ani tulis rom es autsilebobas tsarmadges rom iqos es gadasasvleli khalkhs. Me rats aktsxo rom yakaurides es daponeli var. Es is gadasvleli iqo qovelti sajiro. Antisanitariastan ertad mitsiskvesha gasasvlelshi arts naturebia. Khelisuflebis shesabamisi uqsqeba kidevert gantskhadebas aketebs imastan dakavshirebit rom khalakhi qvelasia da valdebulebebis zertnairad unda ganatsildes. Იანვრიდან მოყოლებული ჩვენ ძალიან ხშირად ვასუფთავებთ ამ მიწისქვეშა გადასასვლელს, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ ხალხი არ ეპყრობა გაგებით, აბინძურებენ აქ ამ მიწისქვეშა გადასასვლელს, ასევე ხშირია მსხვილფეხა რქოსანი საქონელი ძალიან ხშირად იყრის თავს. მე მინდა მოსახლეობას ვისარგებლოთ დღევანდელი შემთხვევით და მოსახლეობას მიმართოთ ხოვნით. Udavabizurebt am adgils, rata es zalian saciroa chveni khalakis mosakhleobisatvis. Mitsiskvesha gadasasvleli am tsertvelshi gansakutrebit saciro ikneba, manam vidre chkarosnuli magistrali khalakis amubanshi mozraobas ar gantvirtavs. Abiturientemma statusi sheitsvales, matgan tsel studenti 29614 gaxda. Sakhmtsipo granti moipova 6550-amde gamosatsdelma. Kveqnis mashtabit 100%-iani dafinanseba miigo 1000-e metma kursdamtavrebulma, romelta shoris 20-amde zestaponeltan ertad arian Luka Nebieridze, Neli Maghlakelidze da Tamar Mchedlidze. Bedniari var imit rom 100%-iani granti memiqe, radganats ჯერ ჩემი ოჯახის წევრები არიან იმით ბედნიერი რომ ეს წარმატება ამ რაღაცე წარმატებას მივახციე, შემდეგ ჩემი მასწავლებლები და როდესაც უყურებ შენს გარშემო ასეთ ბედნიერ ხალხს, რომლებიც ჩემი წარმატებით არიან ასე ვთქვათ მოხარულები, რა თქმა უნდა ჩემსაც დიდი სიამოვნება და დიდი აღტაცება არის ეს პირადად, როდესაც ასეთ ემოციებს ხედავ შენს უახლოეს ადამიანებში. მოულოდნელი უფრო იყო ქულები, იმიტომ რომ ძალიან გამიხარდა, საკმაოდ მაღალი ქულები მქონდა და როდესაც გავხსენი გვერდი, რა თქმა უნდა ძალიან გამიხარდა და ამისთვის მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს მშობლებს, რადგან ისინი გვერდში მიდგნენ ყოველთვის. ქულების მე რა თქმა უნდა ველოდებოდი საკმაოდ მაღალი შეფასებების შემდეგ, მაგრამ რაც არ უნდა ველოდებოდი და რაც არ უნდა დარწმუნებული იყო შენ შედეგში, მაინც როდესაც შენი თვალით ხედავ იმ შენ შედეგს და იმ შენი შრომის შედეგს, უკვე სხვა სიხარულია. ძალიან სხვა გრძნობაა და ნამდვილად ღირს მთელი ცხოვრება, როდესაც სკოლიდან დაწყებული, მართლა მე-12 კლასი დამთავრებული, პირველი კლასიდან დაწყებული მე-12 კლასი დამთავრებული, ყოველთვის ვცდილობდი, რომ მაქსიმუმი მომეთხოვა ჩემი თავისგან და ძალიან მიხარია, რომ ეს შრომა დამიფასდა. წარმატებული ახალგაზრდების საქართველოს განათლების სისტემას აფასებენ და ამბობენ, რომ ამ სფეროში გასაკეთებელი ჯერ კიდევ ბევრია და სრული დაფინანსების შანსი რეპეტიტორის ინსტიტუტის გამოყენების გარეშე დაბალია. ფიქრობ, რომ ჯერ საქართველოს არ არის ისე დონეზე, რომ სკოლის განათლებით სტუდენტი გახდე. რა თქმა უნდა, შეგვიძლია გახდეს სტუდენტი, მაგრამ ძალიან, ასე ვთქვათ, დაბალი შანსია იმის, რომ 100%-იანი გრანტი მიიღო. ყოველთვის რაღაც უფრო დაბალი პროცენტიანი გრანტია, მაგრამ რა თქმა უნდა, პირველ რიგში პიროვნული გულისწადი, პიროვნული სუსრაფო არის ადამიანისთვის მნიშვნელოვანი, მაგრამ მაინც შემიძლია ვთქვა, რომ სკოლის განათლება დღესდღეობით ჯერ ვერ იძლევა იმ საშუალებას, რომ ასე ვთქვათ, წარმატებული სტუდენტი იყო. აბიტურიენტობის პერიოდი მათ ყველა წინა გამოშვებისგან განსხვავებული ჰქონდათ. სასწავლო სეზონის რამდენიმე თვე მეცადინეობამ პანდემიის გამო ონლაინ რეჟიმში მოუწიათ. ბოლო პერიოდში, რა თქმა უნდა, ყველა ონლაინ სწავლობდით, იმიტომ რომ
ვეღარც ქუჩაში ვეღარ გავდიოდით, რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდ პრობლემებთან იყო დაკავშირებული და დიდ წინააღმდეგობებთან პირველ რიგში არ არის შედეგიანი იმდენად როგორიც ვთქვათ უშუალო კონტაქტი მასწავლებელთან და შენს ჯგუფთან, მაგრამ არც უნდა ჩავიქნიოთ ბოლომდე ხელი, რაც არის შევეგუოთ, ვიყოთ და სახლში ტყუილად ჯდომას, ჯობია რომ ისე გამოვიყენოთ ეს თანამედროვე ტექნოლოგიები და სივრცე, რომ მაქსიმალურად მობილიზება გაუკეთოთ ჩვენ თავს და არ უნდა ვიყოთ ნეგატიურად ყველაფრისკენ განწყობილები. ზესტაფონში ასევე მრავლად არიან პირველკურსელი სტუდენტებიც, რომლებიც 70-50%-იანი სახელმწიფო გრანტებით დაჯილდოვდნენ. აღსანიშნავია, რომ ათეულობით ზესტაფონელი ჩაირიცხა იმ ფაკულტეტებზე, რომელთაც სახელმწიფო სრულად აფინანსებს. რეგისტრაციის გასავლელად მათ უმაღლეს სასწავლო დაწესებულებებს უნდა მიმართონ. ძალიან მალე ქალაქს კიდევ ერთი კეთილმოწყობილი ქუჩა შეემატება. სტაროსელსკზე საავტომობილო გზის ზედაპირი ასფალტის საფარით უკვე მოეწყო. ასფალტის დაგების პროცესი დამთავრდა ტროტუარებზეც. გადაადგილება სტაროსელსკის ქუჩაზე, რომელიც ცენტრალურ მაგისტრალთან დამაკავშირებელი მონაკვეთია, უფრო კომფორტული და მარტივი გახდა ავტოტრანსპორტისთვის. სტაროსელსკის ქუჩის რეაბილიტაცია რეგიონული განვითარების ფონდის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. გზის კეთილმოწყობისთვის დაახლოებით 340,000 ლარი იხარჯება. საქართველოში კორონავირუსის 23 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და ინფიცირებულთა რაოდენობა 1510 გახდა. გამოჯამრთელებულთა მონაცემებმა 13-ით მოიმატა და ამჟამად 1253 შეადგეს. კარანტინის რეჟიმში იმყოფება 659 მოქალაქე. სტაციონარში მრთვალყურეობის ქვეშ 239. უცხოეთიდან სამკურნალოდ გადმოყვანილია საქართველოს 41 მოქალაქე. კორონავირუსის შედეგად ქვეყანაში 19 პაციენტი გარდაიცვალა. სოფლიოში არსებული სტატისტიკის მიხედვით ჯამში ინფიცირებულია 25,900,000-ზე მეტი ადამიანი. გამოჯამრთელდა 856,000, გარდაიცვალა 18,000-მდე პაციენტი. შტატებში, რომელიც COVID ინფიცირებულთა მხრივ კვლავ ლიდერის სახელმწიფოა, COVID-19 6,000,000 ადამიანზე მეტს დაუდასტურდა. მილიონს გადააჭარბა ინფიცირებულთა რაოდენობამ რუსეთშიც.